მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ არხზე ღნაჩვი Plays და დღეს ცოტნესთან მიესალმე. ზდბანდა. ცოტნესთან ერთად დღეს გადავიღებთ Man from the Fox. როგორც გეცოდინებათ არის ჰორორი, რომელიც ჩაგვაფსევნებს მე და ცოტნესაც. PlayStation-ის კონტროლერი მაქვს. მეც მაქვს PlayStation-ის კონტროლერი. ან კასეტია, უი. ამას შევინახავ. და დავიწყოთ რა უკვე ჩვენი მიზანი იქნება რომ მოვკლათ ეს Man from the Fog-ი ჩავხოცოთ. აუ დაჭერი ბიჭო. უჭერი ხესა. მოვუაროთ ბუნებას. რა მაგრაულია? მოიცა ეს ხე რამდენი წლისაა? 3 წლისაა ეს ხე. საიდან მიხვდა? ზოლებით. ეს ხე რამდენი წლისაა? 1 2 3 4 წლისაა ეს ხე. და რავი, იმედია არ გაგვიჭირდება მეგობრებო დახოცვა. არა, რას უზოვ მაგ კაცს იცი? არ ვიცი რანაირად გამოიყურება, მაგრამ დავხოცავ. აი, 12 ხე მაქვს, სად ხარ? მე ვიკრაფტავ ახლა არმორებს და იმებს. მარტო პიკექსი დაიკრაფტე, რომ ხო, ეს და ეს. ხმალი ისე უბრალოდ ადვილად რო დავკლათ. და ეგრევე ჩავთხარეთ ძირს. მეგობრებო, ავიღებთ ქვის ნივთებს, რადგან საინტერესო არ იქნება მაინინგი და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ავიღეთ ეს ქვის რაღაცეები. აი ამან აიღო pickaxe-ი. აა ეს ქვია. არ დამიკრაფტია. აა არ დაუკრაფტია. კაი, შენ დაკრაფტე. მე ავიღე stone pickaxe-ი, stone ხმალი და stone axe-ი. და რავი ეხლა ეს კონტროლერი სად ჩავიდო? კონტროლერი ინვენტორში, არა, არ გადავაგდო, გქონდეს მაინც, ინვენტორში ჩაიდე. ხო, აი ეგ. ძროხები არიან, სწორ უნდა ავკრაფტო. ძროხები დავი. მე გავიგდე. ხორცი მიავიღე, ტყავი შენი. ერთი მოვუაროთ ბუნებას. ბალახს ჭამენ. ხო, კარგად ვუვლით ბუნებას. ბალახს გვიჭამენ და ჩვენ კიდევ ვკლავთ. სოწყლები არ არიან. კაი, მოდი. რას ელოდები? სად ხარ? სადღაც დავგაზე. ტრაკერის მიერ იმას ქენი. აა. ტრაკერი. და ჩი უკან რა ფრთა გაქვს? ფრთა არა, თევზის ფინფინია. თევზის ფინფინია. აა. მეგობრებო, თევზის ფინფინი მაქვს. ფინფინი? ხო, ფინფინი. ე, კუები! ო, მიგრაცია. მიგრაცია კუების. ა, რაღაცა დამიგდო. რა დაგიგდო? სიგრასი დამიგდო. ა, სიგრასი არაფერია. შენი. ო, რა ხმას გამოსცემ? კარგით, ეხლა მეგობრებო, რამე კარგ ადგილს ვიპოვეთ, ანუ ვილდს ვიპოვეთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ძლივს ბევრი სიარულის შემდეგ გავჩითეთ სოფელი, მაგრამ მეტყობა დანგრეულია, რადგან აი ეს სულ ქობოებებია. ქსელები აქვს. ქობოებებია სულ, ცხოველები და კალი. კარები. მაგრამ არა უშავს, რადგან ბევრი ლუთი კი იქნება ამ ვილეჯში. რა იცი, იქნება და ვიღაცა გაგვეცი. ვიცი, ბევრჯერ მითამაშია და ძალიან ბევრჯერ მაქვს ასეთი ვილეჯები ნანა. ე, ზომბი ვილეჯერები. ხო, არ იცოდე. ე. შენი. კაი, საბრძოლოეთი და წავიდა. არ ვიტანე. უღაივარში ვარ. ე, ე, დამარტყა. ვინ? შენი. კაი, მე ბოლომდე წავალ გავლუთავ სახლებს. მეგობრებო, თქვენთან ერთად გავლუთავ, აღარ გავთიშავ. გადი, გადი, გადი. აი ეგრე მოვყალე. აი ბარელი. ოპა, შიგნით რამდენი არიან? აი, ფერი არ არის. აი, რამე წესიერი გვინდა. აი ეს გვჭირდება. ე, პური, საჭმელი, საჭმელი. პური იპოვე? კი. ეს რა არის? კაი, არ გვინდა ეს. კარტოფილი. ვა, ქსელში გავიჭირე. ე. ფანტანი. და პურის ზედა ვინახე აქ. ჰეიბეიები გვინდა. ხო, აი მე ნახე რამდენი ჰეიბეი ვიპოვე. ოპა. ავიღეთ ეს თივას ავიღებ, მე ავახევ ახაურობა. ასე. ესე, მეგობრებო, ავიღეთ ყველაფერს და დაგიბრუნდებით, ყველაფერს გავლუთავთ და გაჩვენებთ, რაც ავიღეთ. მეგობრებო, ჩვენმა ცოტნემ გადმოგვცა, რომ სანამ აქ პურს ვკრაფტავდე, ღამდებაო. დაგვირხა. და დაგვირხა, ეტყობა აქ გაჩნდება ის. ხო, აი ღამდება. დაგვირხა. რა ქვია შავ? მე მთელი. პური მაქვს, 23 პური მაქვს. 23 რატო გვაქვს? მეც მინდა. დავყრავდი. აუ, დაგვერხა მართლა მგონი. მე აი 60 მაქვს მე, 60. მაშინი აღამდება. მეგობრებო, უცებ დავკრაფტეო. ბანდელი გვინდა. აი ესენი ლოგინები. აა, უცებ მიშოვე რა ერთი. ერთი ლოგინი მაქვს. უცებ წადი მოძებნე. ოპა, ღობოებში შევაგდე ვილიჯერი და დავუყარე. მე კიდე ეხლა დავკრაფტო ფური, ქეთილი ფური. ყველი რატო არაა რა მაინკრაფტში? თუ ყველი და ფური, ქეთილი გვილი. ვაიმე, ვაიმე რა? ფილინგ ვა. ფილინგ ვოჩედო რა? დაგვერხა. მეგობრებო, ზომბი გაცოცხლდა, და? შემო, აქ შემო. აუ. შემო, არ შემოვიდეს ის ვიღაც კაცი. რაზვედკაზე ვიქნებ? ჰა. აი, ის არის, რა ქვია? Minecraft ფოგი არ არის ეგ. შემოდი. ჩქარა შემოდი. მეგობრებო, ჩავიჯვავ ახლა. ჩამეფსება. ვაიმე. აუ, ხვალები არ აიღე? არა. წაი მოიცა, ამას დავდგავ და გამოვწვავ, რომ მიშინია. საჭმელი გამოწვიაც გაქვს, ყველაფერი გამოწვიაც გაქვს საჭმელი. აჰა, всё, ავანთე. კაია. მაგრამ ეს მალევე ჩაქრება. დაგვერხა. დაგვერხა თან ძალიან. გავიდე? დავიძინოთ? არა. მეგობრებო, თქვენ გამო არ ვიძინებთ, თორე ეხლა უკვე დაწვალილები ვიქნებოდეთ. კაი, ეს განგრიე. გარეთ გავა რას რაზვეტკაზე. მოიცა ბიჭო, რამდენი ზომბი მოდის, სად მიდიხარ? არა. გაქრა. ვაიმე. მეგობრებო, მე from the fog დავინახე. სად? აი იქ დგას. ზომბი მოდის. იცო. რა ზომბი, რა ზომბი? აი იქ თუ ხედავთ, აუ რა ცუდია ბედროკში რო არ შეიძლება კამერის გადიდება. კბილებს ხედავ, აი. მეც ხედავ. კბილებს ხედავ. კაი, წავალ. წამო, აბა წავიდეთ. წამო. მოდი. ვა, აპა პატარას. აი. გამარჯობა. ე, ვიღაცა მკლავს. ვა, ვასილი! ზომბი დამადგა მეშველე. მოგესალმებით. ხეზია ძმა ამძვრალი. მოიცა, მე ვერ ვხედავ, ძალიან შავია ჩემთან. ხეზია ამძვრალი ბიჭო. აა, აი ხო, დავინახე. ახლო რატომ მივდივართ ვაფშე? მოიცა, მივიდეთ ახლო. მოდი აქ. რა გვადგას? ბიჭო. ბიჭო. მომკლავ. კაი, მოკლედ ძალიან. ვაიმე დედა. ვაიმე დედა. ვაიმე მეგობრებო, როგორ ჩამეჯვა ღმერთო. ცოტა რეაქციები შენი. უბრალოდ ჩუმად ვარ რა. უბრალოდ ჩუმად არის. ვაიმე ბიჭო. გამისკლა გული. თავიდან ვერ ძალიან შავი იყო ძმა, ვერ დავინახე ხეზე რო იყო ჩემო. ჩავეჯვა. კრიპერი. ხოლო კრიპერი ვაიმე. ვაიმე კიდევ ხედავ. სად? მოდი აქ ჩემთან ჩქარა. სად ხარ? რაღაც თეთრ კბილებს ხედავ უაჭველი ეგაა. აბა. აი, აი იქით. ხედავ? ვერა. მეგობრებო, ხედავთ? აი ხედავ ბიჭო ხეზია. აი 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 პატარა ზომბი მკლავს. აუ. ეხლა შეჭამე, შეჭამე. მომკლა ბიჭო მეშველე. პატარა ზომბმა ზომბმა გამიგდო. ეხლა შევჭამ, ავიხილები, მივალ და დავგაზოთ უნდა გიჟივით უნდა დავგაზოთ. უტევთ. მიდი, წადი. დაიგე. რა რას უტყავ დებილო? აი ერთი დავარწი. სად არის? სად არის? სად არის? არ მომგონს. აა, კი რა. ე, ცეცხლი წაუკიდა ბიჭო. სადაა? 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 გაქრა. სად წავიდა? გაქრა. ე, ზომბები გააჩინა. ვა. ოი, ლატო. დედა, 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 დედა. აუ, ხმალი გამიტყდა. აუ, აუ, დავიწვი. აუ. ვაიმე მეგობრებო, რა მოხდა ეს? იწვის მთლიანი ტყე. მოკვდი. კაი, მეგობრებო, ეხლა გამოვსწორდებით და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ისევ იგივე ვილიჯი გავაძრეთ და ისევ იგივე ბაზა გავაძრეთ, სადაც წეღან ვიყავით. და ეხლა რა ვიცი, ლუთი რა გვქონდა აქ დამავიწყდა. კაი ბაზა. ეს მომეცი. ეს აი ახ. და თენდება უკვე, ხო, სანამ მოვედით. ხო, აი თენდება უკვე სანამ მოვედით. ყველა ბოლომდე ლუთი არა გვიღია, ხო, ვილიჯში? ვაიმე მეგობრებო, თქვენ არ იცით გული როგორ გამისკდა. ვაიმე ის რო გამომეკიდა ბიჭო, აი იქ ფენსში რო იმას ეს ფენსი გავანგრიოთ. თორე ის რო მენც რომ ვფოგით დაგვედევნა უკვე ვეღარ გავიქცევით. წეღან მაგის გამო მოვკვდე. მე ფენსს დავეჯახე. მეც და მაგის გამო მოვკვდე. თორე გავაქცეოდე. ჩვენზე სწრაფად მაინც არ დარბეს. რომ არ დადი, იო ამატყო იმენა ბურთი ვიცი. საწოლი. საწოლი ვიპოვე ეს. მე ორი საწოლი მაქვს. მე ერთი მაქვს. აა, მე დიდი მაქვს. აბა ეხლა ახდება აქეთკენ. და რო გოჯუნია გოჯუნ. არა ხმა გამოისცა ვაიმე. ცოტა ჩავწიე. ხრიო. დაივარო. მე რომ ფოგი ისევ. ვაიმე, ხედავ, ჩემი კაი სახები ვარ ამ დროამდე. რა ვილაპარაკ? ბიჭო, რაღაცა ვარ. კაი, გავფიქრდეთ ეხლა. და ეს რანაირად უნდა მოვკლათ. ძმა ამას რო გაუნძლო გჭირდება მინიმუმ დაიმონდის არმორი ნეზერაიტი. ნეზერაიტიც არ ეყოფა მართლა. ვაიმე ბიჭო, დილით რას რომ გააჩინა. გაქარა ძმა, სად ვაიმე, ეხლა სადაა ეგ ვილიჯი? კოორდინატები გახსოვს? კი. ხო, კაი, მე მეგობრებო, უცებ მივალ ცოტნასთან კოორდინატებით და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოვედი ცოტნის ძესთან კოორდინატებით და ნუ რეაქცია არ მაქვს ძმა. გეფიცები, მართლა იმას ქენი. მართლა იმას ქენი, ძმა, მართლა შემეშინდა. კარგი, დავამთავროთ აქ ვიდეო? დავამთავროთ. კაი, ბაზა ავაშენოთ ერთ. კარგით, მეგობრებო, ბაზას ავაშენებთ ეხლა და კარგ ბაზას ავაშენებთ ოღონდ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, იმას ვქენით, ეხლა ბაზა ავაშენეთ, კარებებიც დავაყენეთ, ეხლა ვავსებ აი ამ იმებს. ეს ყველაფერი ცოტნემ გააკეთა, ამიტომაც ცოტნეს დაუწერეთ კომენტებში, რომ ყოჩაღია. და ეხლა ცოტნე აი მოვიდა და მოიტანე ის ნივთები. ბაზა იქით არ არც გვქონდა. აი მოვიტან, მოიცა. მოიტანე. და საწოლებსაც დავდგავთ. კაი, აქეთ აღარ მეყო, აქეთ არ უშავს. აქეთ ეს მოდერნ ჰაუსი. რა ხმა? კიდე მენ ფრომზე ფოგი გაჩნდა ბიჭო. სახლი არ და აა, ხედავ. სად? ვაიმე. ჩემი კაი მიყურებს. სად? ბაჩი მოდი ჩემთან. სად ხარ? გაიბადე. გადაგვერხა გაჩნდა. მაღლა ავაშენე მე. გადავრჩი. ომოძვა! ომოძვა! დაინახეთ! გაფიქრდა ბიჭო. ვაიმე ჩემკენ მოდის. ვაი დედა, ვაი დედა, ვაი დედა, ვაი დედა. ვაი დედა, ვაი დედა, ვაი დედა. გადაგვჭამა. კოორდინატები ხო გახსოვს? კი. კაია. მეგობრებო, აი მინ ფოგი მეშინია ძალიან. კარგით მეგობრებო, კოორდინატებით ეხლა მივალ. მიდი, მიხვედი, კოორდინატებით მიდიხარ? მივალ ეხლა. ხო, ეხლა მივა, დაველოდეთ ჩვენ ბოლომდე. აუ, ემ ნივთები მუშაობს. მივედი. ჩვენი სახლი ვხედავ. მიხვედი? კაია. მაშინ, კაი, კოორდინატებით მეზარება, ეხლა უცებ დავტელეპორტდები მეგობრებო, ბოდიში ტელეპორტდები, მაგრამ ეს. აუ, всё, აი ეს. აი, უი, წამოვიყიდე იმ სახლიდან მე. წამოიღე? კაი, დადგი, დადგი. კაი. და? და მოიცა საწოლსაც დავიდგავ მე. მე დიდი საწოლი მექნება. ორი. ჩესტი გვინდა. ერთი აქ, ერთი აქ. всё, აი ეს არის ჩემი. ხო, ცოტა ადგილი მეც დამიტოვე. კაი, ეს საწოლი არ გინდა? ერთად დავიძინოთ. და ეს საწოლი უბრალოდ ზაპასნოი იყოს. მენ from the fog დავაძინოთ. ხო. საღარ. კაი, მენ from the fog აქ დავაძინოთ. კარგი, ეხლა გამოდი ფონზე დავამშვიდობოთ მეგობრებს. გამოდი, ოე. ძილის გუდა გამოდე. კაი მეგობრებო, შეგვიფასეთ კომენტებში ჩვენი დასაწყისი ბაზა. მესმის რომ ეს ფოგი გადაანადგურებს იმას, ცოდნე რო დროს და ვიდრო დაუნგრია ის ყველაფერი. მესმის რომ დაანგრევს, მაგრამ მეგობრებო, დაწყებითები ვართ ჯერ. ერთ 17 სერია დაელოდეთ, ეს ყველაფერი ნეზერაიტისგან იქნება. კარგით, ეხლა ამასობაში ვიდეოც მორჩა. ჩადექი კამერაში სად ხარ? აი მოვედი. აი, ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და მადლობა ყურადღებისთვის. აბა ჰე. აბა ჰე, აბა ხო, წავიდაო ვიდეო. <laughs>